ევროპის ძალოსნობის ფედერაციამ 2021 წლის საუკეთესო კაც ძალოსნად პლანეტის უძლიერეს ათლეტად მიჩნეული ლაშა ტალახაძე დაასახელა. ორგანიზაციამ ელექტრონული გამოკითხვა პირველად ჩაატარა და იგი ევროპის ჩემპიონატების 100 წლის იუბილეს დაამთხვია. ტალახაძემ 4750 ხმა მიიღო და კონკურენტებს აჯობა. 2021 წელს ლაშა ტალახაძემ ოლიმპიადაც მოიგო და მსოფლიოსა და ევროპის ჩემპიონატებიც. ამასთან ერთად მან არაერთი რეკორდი დაამყარა. 28 წლის ქართველ ძალოსან საგანგებო ჯილდოს მომავალ ევროპის ჩემპიონატის გახსნის საიუბილეო ცერემონიაზე გადასცემენ. ტურნირი 27 მაისს ალბანეთის დედაქალაქ ტირანაში დაიწყება.